Sakhali kebabı sedez, zisedez, vidise, subise, çöğete rastı verdi. Polası da bu gül uçuz, evadeli dve, tesaris ucve büşülüs, kveriyake, neyinde bu subhanlarım, o gülü çöğeteleri, çöğeteleri, tekörü çöğeteleri soğurdu, bizim de usuz, ucve büşülüs, sinanuz da mamis niyaşı da bulunuz. Bu görmez onu isabet mogüsmez bir de tuharım Ramazan emin vesil kalktit uzunluğuz Hristiyan kuyakarışı kunduz bir proses alız. İlk aşire bölü meyat ve türme de sahip bu demişi oğlaz bir dörtüşüm biz. Sakalı bir sabırla çok kabulesi de böyleyiz. Sağ ol bu demişi. Dengre, bu kadar çenangre ve bir de muhtemati. Konservasiya da adilu bir Eklesiyaste bravatlayanım ola bana gibi şey söyleşe dekat bir yoksa et. Adil bu nasule tam bu nasulesi akhali bitsiz gamı kopas ve bu içiye biz çabildi etes kadar dolmetiz. Gam akhal kaba kopilatınızı ulaşıdız. Halis, eseriz sakat o devamı kilise, halis kovlatı bir de tuşumuz. Sakalımız yakını sabırlaştırı kovulisi. İkna çerçe uğurluyor gamı denime kompanyaya da am kompanyaya da namı ölçe verirte tükümeliz. Aşırım sahibi sabırlaştırı kovulis. Tuli bu. Am doğumları obanda müslüla tuli yaşıyor gibi. Periyodi sabırlı taşıydı biz fakat belediye koksu. Sakın tipos eklesiyse de dikte uğurluyor. Hepsi uğurluyor da mühendis. Salis Mavides Sakhbe Balonda ekleme bir paneli Salis Ertekte gavur çoğu bir şey var Niş tavsiye basıp Sağol bunumuz gavurlu bir şey Sakartolu Sazgörümüz garet Sakartolu Tüs Kan kutu Uç sakutu bir şey kardeşi bu Mizası araşıda bulunca Kartul Eglisi'ye Salis Unuş dolu olası Gansa Kurtçeli Bülisi yapmaya aramadı Suriyeli Suasaz Vizi aramadı Sakatı böyle bir şey olur dedi emin değil mi? Ama az kayıt yapsın Kayıt yapısı biz oğlayalım yani Ne şey etmem sakız Çabuk Sülistan'a ve Sakat oluşayım Kavge im isim informasyon rolü spot zagalıps. Sonra da davak idem buluyor. Sakartolus Eglesis. Şezakim da patriark Şezakim rolü çıktı. Davut Kule. Sakartolus bir tavırız prezidentiz bir. Meğer bir de davar buyuyor. Sesir bir oğuluz arsebubuz. Sogadat Eglise'de sakat yumuşuyla sultiyon tabaşı. Keviz ot. Sakarı ve basa mesra bu oğul hizmeti ve bağırız. Kutu sakar da kit olucu edekaz. Kvartıbz Burçiliba Kutu zihan da dilgeli heli suklemişse. Bakın. Es polot İm moment avde im durumda rodisiz. Heli sokli sarsiyeli. Misi davon gidi buluma, misi gaman etkobi. Ar eti dağı da gibi eklesi bu sarlıbaz. Da arşi orosuz eklesiyiz. Misi hierarkibs. Ve zogadet kristiyanus sarlıbaz. Pikrobro misi raz gajver dağımlı evşi. Am balaplis, am çamurlatoris darbe va, amidum tavsiyelerimiz hazırım. Çeme
მოგრძელებული აზრი გამოხატო და შევეცდიამდებო ყოველგვარ გამოვლინებას ეკლესიის წინააღმდეგ და განსაკუთრებით იმ პატრიარქის წინააღმდეგ, რომელიც 46 წელი ბრძნულად მართავს ჩვენს ეკლესიას და არაბულ ეკლესიას. ის ეხმარება ქვეყანას და ქართველ ხალხს, ვიაროთ ბეწვის ხიდზე და აბურთული დროს არ მივიღოთ ის ბანქიერი და მახინჯი ცხოვრების წესი, რომელსაც ჩვენ მიგიჟინებენ სხვადასხვა ქვეყნიდან და რომელსაც ემსახურებიან სამწუხაროდ არ მინდოდა ასეთი კატეგორიული მოპილებავი, მაგრამ სამწუხაროდ ემსახურება ჩვენი პრეზიდენტიც და მისი ალბათ გარემოცვა და ის არასამთავრობო ორგანიზაციები თუ ეკლესიის მოწინააღმდეგე ადამიანები და ხშირ შემთხვევაში ოპოზიციაში მყოფი ადამიანები, რომლებიც ალბათ ფულზე თუ სხვა რამეზე იყიდებიან და არაფრად დაგიდებენ ეკლესიის ლაზნის ღირებას, შემიძლებას, მის ესე იგი სურვილებს, მისი განადგურებისა, გაუქმებისა, ახლის შექმნისა და ასე შემდეგ. თავად შეიძლება ისაუბროთ და თქვა, რომ ამას ადამიანებს არც წარსული აინტერესებს ეკლესიის, არც გავადანობა და არც მომავალი, მათ მხოლოდ ყველა ინსტიტუცია და მათ შორის ეკლესია, რომელიც ერთ-ერთი ძლიერი ინსტიტუცია საქართველოში და რომელსაც მხარს უჭერს ქვეყნის მოსახლეობის უმრავლესობა, მიუხედავად იმისა, რომ ბევრი მათგანი საეკლესიო წესებით არ ცხოვრობს, მაგრამ მაინც მხარს უჭერს ეკლესიას, დათვლია, რომ ეს არის ერთადერთი ინსტიტუცია, ეკლესია, პატრიარქი და ღვთისმსახურები, როგორი დარღვევებიც არ უნდა იყოს ეკლესიის წიაღში, ის არ არის ისეთი, რომელიც მას ხელს უშლის ამომავალობის შესრულებაში და ხალხი თვლის, რომ ეს ინსტიტუცია არის განსაზღვრული ჩვენი ქვეყნის წარსულისას, დემოკრატიისას და მომავლისას. და ყველა ის ადამიანი, ვინც ამ ინსტიტუციას გაუცნობიერებდა თავისი იდიოტური შეფასებებით, ხელს შეუშლის, ის არის ტერი ამ ეკლესიისა, მიუხედავად იმისა, რომ ხშირ შემთხვევაში, როდესაც გაუჭირდება და მოცულცულდებიან პატრიარქთან, მიუხედავად იმისა, რომ ის არის მოხუცი, ხანდაზმული და როგორც ახლა ბრძანებს ქალბატონი პრეზიდენტი, უკვე უძლური, რომ მართოს ეკლესია დღევანდელი თანამედროვე წესებით და თითქოს ჩარჩენილი დროში, ხშირად მოცულცულდებიან და ჩუმად ოში ჩაშურჩულებენ პატრიარქს, რომ ისინი მისი რეგულები არიან და ძალიან უყვართ პატივისცემენ, იზიარებენ მის ასე იგი გამონათქვამებს, აღიარებენ მის პიროვნებას და ასე შემდეგ. მაგრამ როდესაც წარდგებიან იქ, სადაც საიდანაც იმართებიან იქ ეკლესიას, შვენდებათ ლაზღავენ და თვლიან, რომ პატრიარქი უნდა ასე იგი მოხუცად და უკვე უნდა შეიცვალოს და უნდა მოვიდეს პროევროპულად მოაზროვნე პატრიარქი და ეკლესიაში უნდა იყოს პროევროპულად მოაზროვნე სამღვდელო პირები. მე მინდა გითხრათ თქვენ, რომ საქართველოს ეკლესიაში არადროს არ ყოფილა და არც არადროს არ იქნება, არც პროევროპულად, არც პრორუსულად, არც პროამერიკულად და არანაირ პროდ მოაზროვნე პატრიარქი და ეკლესიის მართული ორგანო და ეკლესიის შემადგენლობა.
საქართველოს ეკლესიაში ყოველთვის საზრუნებდა ქრისტიანობად. ქრისტეს მოძღვრებით და იმ წესებით, იმ კანონებით, რომელიც თვით უფალმა იესო ქრისტემ დაადგინა ამ ეკლესიაში. და გეტყვით, რომ საქართველოს ეკლესია არის ერთადერთი ეკლესია მთელ მსოფლიოშიც, ევროპაშიც და სხვაგანაც, რომელსაც არასდროს არ გადაუხვევია ქრისტეს სწავლებისთვის და არც არასდროს არ გადაუხვევს, როგორი პრეზიდენტის არ უნდა ყავდეს, როგორი არასამთავრობო ორგანიზაციები არ უნდა ყავდეს, როგორი ხელისუფალი არ უნდა მოვიდეს, როგორი ოპოზიციას არ უნდა ყავდეს, როგორ არ შეცვალონ ქართველი ადამიანის ბუნება და იმაზე მეტი რა უნდა შეცვალონ, რაც კომუნისტებმა გააკეთეს, ამაზე უარეს ვერაფერს იზარდა, ნუ იქნებით იდეოლოგიურად კომუნისტებზე უარესი ადამიანები. მაგრამ მიუხედავად ამისა, საქართველოში ქართველი ადამიანის ბუნებას ვერ შეცვლიან და მას ვერ გადაახმოვინებენ იმ რწმენისაგან, იმ სწავლებისაგან, რომელიც კიდევ ერთხელ მოგახსენეთ, იესო ქრისტემ დააგინა. და ეს არის ის სწავლება, რომელიც არასდროს არ მოძველდება. ეს არის ის სწავლება, რომელიც ყოველდღიურად ეხმიანება და იზიარებს იმ თანამედროვეობასაც კი, რომელშიც ჩვენ გვიწევს ცხოვრება. ეს არის ის სიბრძნე, რომელიც არის ამოუწურავი და რომელსაც ადამიანის გონება, როგორც განათლებაც არ უნდა მიიღო თქვენ, ვერადოს ვერ მიწვდება. არათუ თქვენ, არამედ წმინდა მამებიც კი ამ ამოუწურავ სიბრძნეს ბოლომდე ვერ ჩაწვდნენ, იმიტომ რომ ეს არის თვით ღმერთის მიერ დადგენილი. და ადამიანს აქვს შესაძლებლობა ამ ამოუწურავ სიბრძნეზე უსასრულოდ იფიქროს და უსასრულოდ გაავითარდეს, არამარტო ამ ქვეყნად, არამედ ამ ქვეყნიური ცხოვრების დასრულების შემდგომ ცესიურ სასუფეველოში, სადაც ადამიანი დაუსრულებლად მიისწრაფვის ღმერთისაკენ, გააფთობისაკენ და იძენს ის სიბრძნეს, რომელიც ღმერთმა გაუხსნა ადამიანს. ამიტომ ყოველი მცდელობა და შემდგომ თავის მართლება, რომ მე ასე ვიფიქრე და ისე ვიფიქრე, ეს არის ჩემი საზრით ძალიან დიდი უტიფრობა და ვიტყვი, რომ ეს არის ჩვენი ბრალი, ეს არის ეკლესიის ბრალი, ეს არის ხალხის ბრალი. როდესაც ჩვენ ასეთი შეცდომების დავშვებ ადამიანებს, თავისუფლად უღებთ კარებს და არც არაფერს ესე იგი შენიშვნას არ ვაძლევთ, არ მიუთითებთ, არ ვამხელთ და ხშირად ველაფუცებით ამ ადამიანებს და გაკვირებია ზოგიერთი მდოლთავრისა და ზოგიერთი სასულიერო პირისა, იმ დროს როდესაც პრეზიდენტი და ასეთი ადამიანები პატრიარქს განეკითხავენ თუ არ მოსწონთ მისი სიბერე და თითქოს უნდა გამოიცვალოს, ასეთ დროს მდელთავრები საუბრობენ პრეზიდენტების შეწყალებაზე და პრეზიდენტების რაღაც გაკეთებულ საქმიანობებზე საუბრობენ. და იქნებ ამ პრეზიდენტებმა ჩვენთვის სიკეთე კი არ გააკეთეს, არამედ მოგვისკიდეს იმისათვის, რომ მათთვის სასურველი საქმიანობა გვეკეთებინა. იქნებ ამაზეც დავფიქრდეთ. არაგორ შეიძლება საბრძოლო დადო ერთ ხანეს პატრიარქი და მეორე ხანეს ისაუბრო პრეზიდენტებზე და მათ გაკეთებულ საქმიანობაზე. და ძალიან გამკვირებია იმ ოპოზიციის წარმომადგენლებისა, იმ ბიზნესმენებისა, რომლებიც ძალიან კარგად ვახსოვს ფერთით იმდნენ პატრიარქის ფერთით გართმული გაჭირვების, განსაცდელისა და საჭირვების დროს, როდესაც თავიანთ ცხოვრებას, თავიანთ შვილებს, თავიანთ ბიზნესებს ალოცვილებდნენ პატრიარქს, აშენებდნენ ეკლესიებს, მონასტრებს, ურთიერთობდნენ მდელმთავრებთან. და დღეს რითი ტკბებიან მათი შვილები
LGBT propaganda setsemiyor. Film sigebi, damarı blamı biz yakıyor. Çön arva finansır mıat. Ecel gidip sakı kavu ya finansır tutuvarı. Baka satsa uydu, tüköyünü sartın olma. Satsa uydu, tüköyünü urtiyer tutma. Tüköyünü megobru beklesiniz. Reisli sesiyar ebit. Çok iyi ertibazgar, yeklesin şimdiden dikkat. Rahat sesiyar ebit. Daha da ziyar ebit, yukarı kalmışsın ki rahatsak ebit. Rahat okuvasar ebit. Rado var gitse, tüket bir sakarı, ne bir sakarı da dağın cürü bas batırıyor sonra size çöre çöre. Suli gabidet, politik istiyiz, daim istiyiz, psikhe şu yararmış dedi. Şöyle be bala periyin de durut. Mova duru, rodesa sinarlı mogin demez. Ta uzgemi şu da mogin demez, bakan şöyle be verim olsun. Ha şöyle be arka mogin dedi, hiç ortaya tutma. Romitas tavsi çok önemli. Şirket sazıgadığı bir sinişi. Zalyan hamur öpüyor tıkanı. Da hamur öpüyor sazıgadığı bir saz. Romalit Romalit Araris Zalyan el sulu var. İndi kvalama gömülüyor. Eklesiz daha çoşu da Badrakiz daha çoşu. Meğer kütür o, Meğlesi yaşayla ba. Ta Badrakiz harçı da ba. Şöyle daha çoğu. Bagram. Çak kütür Badrakiz. Bagram. Çöğe kovu da kalmasa da. Çöğeni kakete bu işi sakmaya bit. Ne? Samtuk Arun. Şişe poşi, apsak bir, bolodros. Ver kedem. Ve daha da ki amdrayım şirket kabul tavar mı? Rokor boyu kadar bu dişi gibi satış yok, prezident çok hamı metiyor, arçı müdür olsun. Mesko bitti bu dişi o dişet, momisi erkel, am prezidentiz, aksara biz bir eva da ziyar eva, albat turuyorum biz, arz başı gibi kutur köle, da arz tez bitmediz. Tutsa ya da bak, böylece biz satıyor. Çöp bizers, çöyle sakmayan o biz. Şey soruyor ben, işte ne olur? Sakin oldu çöy. Valdı buluyor, kavli bana oluyor da benim bir ümit var. Aris kesin en oluyor. Ama da benim şey sakız. Sakit kavide. Talyan, çok var. Valla kıymetli rast getirdi. Ben de rastlat su ismi de dres. Ketmet. Kalbadonu prezidenti tüfeyle. Da ben eylet mazlumlu adam yenemiz. Atra erkiyari dedemizin zur zeyrete derdi adam yani. Romelisaz, Yuhedeva Tarsakis, Momate Misa, Sibirzine ara kaldı. Kamusuteli bir ara kaldı. Так это то, где вертел был, да, был же мой домик, патриарх Агослас, да, и не сахста, что такое арабы, да, еще и мы. Тут же, если бы, где вертел, ути парисы сумы. Да, тут мы еще высрали, то есть патриарх Агослас, еще до утра, нам не дадут хорошо мыслить, баста, саубоши. Ta nagulat mı tuğba dreyers tuğba tuğalsı içiraz gâkete tu suvamiyamız ar izem. Pekir olur, bazen de demeyen hepsi. Sabah dreyer kuş, yarabiri izem. Tu izem var, reçi bulu, tamo gide bulu var. Sabah dreyer kuş, madem sana, ve sada benim bir sakalkot, bodi sarı uktiyar. İmpsovan adam mı yansı, impsovan batreyers. Romli zurze cerkidir. Ayam huzuru başı popi adamın zurze diyaz. Teli sakat olu da nasıl var gibi serom. Mars bir sumsu bu kebdet. Da Siberes unkiyar olu da tuşeli masayı diyaz. Hile uka unca yemti de uskent adamı yaz. İdda bir kebdet. Tayyişe bitamız. Oğlanı bitamız hak da kola bitsemez arizi de aldı gibi. Kasem otobit iş adamı yani bir rolü bit
წლების მანძილზე და შეიძლება დღესაც თulit თავს ეკლესიის წევრებად, მაზიარებლებად და ი აბსარებლობის და სამების გამზიარებლებად, რომელიც ჩვენს ეკლესიაში არის და იქნება ყოველთვის. Ne bide davulcu kartolieri da bodüşi zbog taranı sisus da esanes cilieri de kurniri adamene biz sakbe de gansak etebeli da armin de arom ola pırmayı bazıraz ve supems çöz yirgülü tam şefstu bebna ამ მოწოდებებმა თუ სხვა არაბებმა ქართველიერი დასაჯოს და აბზიმოს ის რაც დღეს მსოფლიოში ხდება, ის რაც საბერძნეთში მოხდა და მიიღეს ერთხესიანთა წყულებისთვის ხორცინების უფლება და შვილად აბანის უფლება საბერძნეთში არ მიიღო ეს კანონი ჩეხეთმა, რომელიც ყველაზე არარელიგიურ ქვეყნად ითვლება ევროპაში. ამას ცდილობენ ჩვენთან, ვერც მიახსენთ და ვერც მოესწრებით ამ უბედურებას საქართველოში. ჩვენ ამისთვის შევძლოთ ყველაფერი, შევძლოთ საკუთარი სიცოცხლეც კი არაფერს ვამბობ. Ევროპულ ბაზაზე და ამერიკულ ბაზაზე და სხვა რაღაც მიმართულებებზე. მერთვა დალოცოს საქართველო, მერთვა დალოცოს პატრიარქ პრავოჟარნელი სიცოცხლე მას და ვიდრე პატრიარქს ასე ვთქვათ სული უდგას ხელში, ვიდრე პატრიარქი სიცოცხლეა, ის იქნება ჩვენი ეკლესიის პატრიარქი, ჩვენი ეკლესიის მეთაური და ჩვენი ქვეყნის გადამრჩენელი ერთადერთი მოღვაწე. განსხვავებით ჩვენი ბოლომდელი პრეზიდენტებისაგან და ზოგიერთი სახელმწიფო მოღვაწეებისაგან. და ბოლოს ურიგო არ იქნება თუ დღევანდელი მთავრობა ჩვენსაც და ჩვენსაც ბოდიშს მიუღია იმისათვის, რომ ასეთი პრეზიდენტები მოახვიეს საქართველოს წლების მანძილზე. მერთვა დაგლოცოთ, მერთვა სიკეთე მოგცეთ, ვინმე თუ არ მოეწონა ჩემი ნათქვამი ბოდიშს მიხდი, მაგრამ მე მამოძველის ერთადერთი რა ქრისტიანული სწავლება, რომელიც ვალდებულს ხდის ასეთ დროს შესაბამისი რეაგირება მოახდინა, როგორც დავთავარ. ჩვენთან არსებით.